Hi, mommy. გამარჯობა, ჩვენ ვართ აივანზე და ჩვენთან სტუმრად არის ბენდი თელავიდან კუბი, საკუთად კუბი. როგორ ხართ? მაგრად. ბიჭო, რა სიმღერას დაუკრავ? ჩვენ შევასრულებთ მამუკა ხანჯელიას შვილის სიმღერას Someone in Grey. ვიღაც ნაცრისფერში. კარგი, მოგისმენთ. ალბათ გიცით. Давай, там у тебя сразу всё. Garbage and dirty on this place. No one in a light on this place. Hey. Someone in gray, trying to remember then. His mother's life when he was a 10. Stand up around, she's afraid to be late. Begins to dig, no dead memories again. აი, кайი, ფიქრობ, სენტიანი სიმღერა. უში რო ხდება რა ისე. საჩელო თქვენი სპასიმღერის მოს. ჩვენ გვაქვს რეპეტიციები თელავის დრამატულ თეატრში. არის გაპარატულა და ამის შესაძლებლობა და უმუშაობთ რაღაც სხვადასხვა სიმღერებზე. ჩანაწერებს არაფერს. ჯერჯერობით არ გვაქვს ჩანაწერები. ეს ჩვენ ახალი ჯგუფია, რაღაც ორი კვირის
ფაქტიურად პრემიერა გვაქვს ახლა აივანზე. კი, ამ სიმღერას. კი, მამუკას აქვს რამოდენიმე კარგი სიმღერა ვაკეთებთ. მუშაოთ დავით სიმღერებზე. შევფიქრობთ რაღაცა კარგი ქოვერების გაკეთებასაც. ნახოთ. ძალიან კაი. გისურვებთ წარმატებას. და რა ვიცი, კონცერტებს ჩანაწერებს და ასე შემდეგ. მადლობა რომ მოხვედით. დიდი მადლობა თქვენ. Hi, mommy.